Ηράκλη. Μπέκχαμ. Ηράκλη. Μπέκχαμ. Ηράκλη. Μπέκχαμ. Ηράκλη. Μπέκχαμ. Ναρούτο. Σάσουκε. Da dadga is drets megobrebo, rodisats me da Irakli shevarkinebit kidev ertkhel 1-1 gavarkvet winere chvenshi magari. Mogexenebat me ukve upro kargat tamashob counter-shi, ase tu ise, ase rom droa davetako chems chkhovrebis 12 tokes, chem raivaris, rogorc itqiani anime-epshi, mai raivari kharshen, anu, rogor ragatsa, dges gamoulindeba chvenshi romeli aris მაგარი, რადგან მე ასე მგონია რომ უკვე ირაკლიზე მაგარი ვთამაშობ. ეჭვთან მეპარება. მე ვიქნები ამ გამარჯვებას. შენ რომ გონია, ერბო ქონია, ქონი ერბო ერბოა. Так, ისტორიულ ბრძოლას იხილავთ ახლა თქვენ, მოკლედ დავიწყეთ. უ სერიოზულესად მიუდგები დღეს მე ყველაფერს. გადაგატენო შენ ერთი რეიზერის მაუსი თავზე. დავაი, რესტარტი. რესტარტი. Let's go. დავიწყეთ, ხო? აჰა. იმედია 16-მდე. ო, იმედია. ბაზარი არა რომ იმედია ძმაო. იმედი ყოველთვის. მაგრა აქვს და ძმა. კარგა შორსაა ძმა ყველაფერი. არა. აჰა. ხომასე აირა. აჰა. ბაზარი არა ძმაო. ოპ. გუჩი ხარ დეჩი. ბაზარი არა. დაცაპული ბძოლა მიდის და მომკლა. ეგ არაფერი ძმაო, მაიცე გავხურდე. იმენა გიჟი ხარ ძმაო. აკი მართლა ძალიან შორსაა ეს მაპი ყველაფერი ჩემი. ორჯერ უნდა გაზუმო. სრული სერიოზულობა, სრული სერიოზულობა მეგობარო. დანდობა არ იქნება, ჩემო კარგო. ჯერ ვაფშე კაცი უნდა დაინახოს და. ხო, ანუ აშკარად ფოთლებს ეფარები. ფალები საჭრელება ინექშენ ჩემო კარგო. ესე. რაი, ჩემი კაი, რა ვიცი. აძინაძინ. რამდენი ფოთოლია? ძალიან დიდი ფოთლებია. ძალიან დიდი. სადი მალები ბექა. ოპა. სიცივეს. აუ, მანდრო იდიქი ვერ დაგინახე, რომ გამოძროდი. მე მომწოვენ ჩემი. ასე. ზუსტად ასე. მე მგონი რაღაცა იქნება ხალხო. ნახოთ აბა, უდაძაბულესი ბძოლა მიდის. ვერას დროს ვერ ვთამაშობდი ირაკლიზე კარგად, ვერც ერთ შუთერს და ახლა ვნახოთ, აბა. როგორ ავიწი ლეველზე? ან შეიძლება ისე ნუბი დავრჩი. ნუბად დავრჩი. ირაკლი უნდა ხტუნაო, ირაკლი არ შეიძლება ხტუნაო. ას მოგზაურობ აკეთიკით, ამ კორონას დროს რა გამოგზაურებს აკეთიკით? აბა შენ ადგილზე ყუკავდა. რატო ძმაო, ვიხედები აკეთიკიდან. არა ყუკავ. აი მეც დავჭდები რა პრობლემაა. ბაჯეკი, იჯეკი. ვიჯეთ ერთი წუთი და ერთმეც გავუზუმოთ. უზუმ ვიზუმავთ. რო. ფეხში რომ ხოდროდა. აა! ვიცადი მარა აღარ გავიცი ახლა. დავუთმე ხოაზე ხა რა. აი მეც შორზები დებილი კერა ვარ გამომრაშვა წავაგო. აბა დავი ახლა ეს. აა, ნაის. Let's go everyone. Hello everyone. One. Everyone. Харчо. Харчо. Даундобели дандоба. Удандобели. Ау, кай хо. Мартла чашда. Ау, кнага рашобде вагивди да ихла. Мимартот бекас тактикас. Харчо. Рату хар. Сада хар. Вина хар. Меовиц ма вихедеби да ва, ра, шерова. ო თან ისეთ ფერებში ხარ შენ? მენტი რო ხარ იმენა? მენტის დანახოს და ძნელია მართალია. შენ მაგარი ხარ. ვერა მე. ეკეთრება საიდან მომკალი. შემიგან მეკეთე ველოდები აქ. არა უნდა მოკაჩო. შანსი არა ამას ვერ დავუშვებ. ოპ. აი, რაი, ხო დამაცადე ცოტა. აუ. ასე რა მაიც მოიგებ. გასახურებელი ვარ ახლა რა, ხოაზე ხარ. ერთნაირად ჩემო. ახლა გავიმოშე. ორივე ერთი კვირა არ ქონდა მათამაშები. არა ძმაო. აა, შენ დაჟე გუშინ თამაშობდი ხო ბაზარი რა? არა, არ თამაშობდი გუშინ. იმ მოგოთ წორე მომწერე. არა. მე არ თამაშობდი. შენ კომპიუტერთან სხვა იჯდა.
რა რა უშო შენი კომპიუტერი შენი Razer-ის მაუსი არის რა მაუსი ოხ შენი ოხ შენი არა უუ გენაცვალა აა მოხვედრი არა აცილე კი მინუს 83 არა ძმა Come on, let's go. Come on, let's go. Hi, Taro. Opa. Taro, it's not. Hi. She's Taro, she. Oh! Skip the Dagina, skip the Gamu. Oh, you put that as I'm killing the Gamu Otawi. Nice. Robert, whatever, I'm sure. I mean, a Zangi had over here, though. She's a sister. Zangi. Rasist, you're over, you know. Good, Qua. მუხკანიანი ხარ. შავტრაკიანი ხარ. დენი. გუჩი ხარ ტექში გეინგ. დედა როგორი დაძაბული ბრძოლა მიმდინარეობს თქვენ ხვაზე არა ხართ ეხლა რა. აა დაროვა. როგლს მოვიდა. Sasuke! Naruto! Aseginda! Aktsda! Aramts! Megobaro, chemok argo, Irakli! Dres unda damartsdar ma interesebs. Chemok aris mezobello! Unda damartsdar dres ar ma interesebs. Damartsebuli khar chatvale ukve. Taws ro gamoqop. Sheni bedi da tserilia. Anu მე გადავაწერე რა პოვიგე. არა უშოს მეორე რაუნდში მოგიგებ. ნახოთ, ეს ფორამივესი ხუაზზე ხარ რა. რითები იქნება ხა ეს ხუაზზე რა ხარ თქვენ? ახლა ცეთის რა ასაბის ჩანდა. დააკ, გადამწყვეტი რაუნდი. Let's go. ახლა უკვე მარცხდება. ჯერ ვარ მაპია. ის მოჩიპან. დააკ, გადამწყვეტი რაუნდი. ოღონდაც ხა არ დამაცე მინუს. აი, დევიწყეთ. 8-6-ია რო რამე? 8-6-ია რო რამე? 8-6. არა, აღარ მინდა წაგება. არ მინდა, არა. მოვედ. თვარი მაციარო. Вообще რჩანდი ძმა მართალი ხარ იმენა. ფოკუსზე ნიკა ხარ იმენა. აუ, ვერ ხედავდი ძმაო, აუ, გასუდიათ, აუ. 16? იმენა ფოკუსი ნიკალან. გასუდიათილია. აუ, გამარჯობა, მეგობარო, კარისო. წყარო Wi-Fi-სო. აუ. უმიზმოთ. უმიზმოთ არა ის, ეხა ნედე. მომინდომა. ფოკუსი ნიკობა მართლა. უმიზმოთ. მოხდა? მოხდა ისე? არა. მოინდა მაიღა უმიზნო ჩემს ძინაღარ ეგრავი. ეგეთი ნუბიც არა ვარ. 7-10, ხო? რატო ძმა ხო შეიძლება გავარდეს ერთი? 7-10. ცუმად რატო ხარ იდაკლი? ნუ ცუმადობ. ვეთე როგორ მომეპარა? ძმა თმინდა. შენ ფიხებს შუა გაგიარა. მეც უმიზნოთ ვარ შენ სიგარა. არა ვარ უმიზნოთ, კაი. ოხ შენი რაკლი. როგორ მომეპარა პროსტა ი როგორი ი ჩორნი ხოდავა. არა ძმაო რა, მართლა მაგარი Razer-ის მაუსი გიქ. მაუსი კი კაი მაქვს, მაგრამ გაუხურებელი ვარ რა ხუაზზე ხარ რა. არ მინდა ხლა. კაცეთი გადაჩვეთილი ისენ. არა ძმაო. გაუხურებელი არა ვარ. თუდა ჩახარ ძმა. ის ბუბული გავიჩიტე ხოლმე ხარ მიმიროა. აი ეს ჩიტებს თვლიდი. არა და გამოწიე მაუსი. რამდენი არ ვიცი. მეორით მეორეა. კაი მე დავთვლით. აჰა. ანუ თუ აი მე ვერ დაკინე ძმა. ეგრე რა. 15 ამდე იყოს
თამაში თუ არა ბოჩის ბოლომდე ამ რაუნდის ბოლომდე ხო ანუ ვინც არ მიგვდით წინა რაუნდის შედეგს დამშედეგს შევკრებთ რა იმიტომ რომ გადანაწილების შეკრებით ბექას წაგება არ იცვლება გაჩუმდი აუ აქ არგი რა არ დარჩენილი ყავი აგრამ ინდოთა მიმართე შენ ტაქტიკას იყავი ბამბუჩა ერთი უმიზნოთ არა უმიზნოთ კი მოკალი ერთი რატი შენი კიდე მინდა აუ შენი აი რა ამ შემთხვევაში უმიზნოთ უფრო ადვილი არის თვალები ბიჭო ასე თქოში რა ამოკაჩვის სტანსი მაქ გონი არა მაქო წესით არა მაგრამ არა ასე არ მეგონა რომ დამთავრდებოდა ნანი ნუ თუ როგორ მე ხომ გამომჯობესდი მე ხომ ახალი მაუსი მაქ მარა ისე ისეთი ბეკა დარჩი არა იმაზე უკეთესი ხარ ძმაო მარა ეხლა შენ დონემდე ვერ მოვალ ჯერ მაგის თმა გინდა სასუკე ნანი ეს ნერის გამოცვალეოდა ისაოდა ისაო აკლები და თუკლები ვარ ვიცი მე ომაევა ძალიან მოულოდნელი შედეგია ეს ხო ნუ რას ვიზავ ჯერ ახტიო და ჰოპნერ დაიძახეო ხუთია ეს გაყოს თქმისა არ იყოს როგორც წესია მოკლედ როგორი რთული საღიარებელიც დასაღიაროც არ უნდა იყოს თუ როგორც თქმის მომიგო ირაკლიმ კიდევ სხვათაშორის მითხრა რომ უკეთ თამაშობო მაგრამ ირაკლი კიდევ უფრო კარგად თამაშობს ანუ კიდევ დიდი გზა მაქვს გასავლელი ირაკლის დონემდე მისასვლელად ვერდიქტი ეს არის გაიმარჯო მეგობრობა მეგობრობა არა ფეგები გაიმარჯები ალე მე რატოდი იმედია მოგეწონათ ეს ვიდეო როგორც ჩანს ეს ჩვენი ბოლო შერკინება არ არის იქნება კიდევ ოდესმე ოდესმე არა უახლოეს მომავალში იმედია ვივარჯიშებ მე კიდე გაუმჯობესდები მე გავარჯიშებ ჩვენ წინააღმდეგ მაგრამ მანამდე მადლობა რომ უყურეთ ამ ვიდეოს ბოლომდე გამოიწერეთ რახეთ ახალი ბრძანდები და ლაიქს ეცვეთ კიდევ პროექტი ახალი სხვა ვიდეოს სანახავად მე კიდე გახავთ შემდეგში მადლობა კიდევ ერთხელ ყველას და Atare itana. Ataka itala. Arda. Utolaka ikoita. Ayoi, ahoi, aho.